როგორ შეაფასეთ პენსიის 20 ლარი? ძალიან ნაკლები, ნაკლებია. უნდა იყოს 50 ლარი დამატება. 20 ლარის მომატებაზე მომიმატონ, მადლობელს ვიქნები, მაგრამ 100 ლარი მაქვს. რუსეთში რამდენი ადლებენ? აი, იმდენი უნდა. იქ 200 დოლარია, აქაც 100 დოლარიც არ არის. შევაფასე არა დადებითად. წამალი ღირს ძალიან ძვირი. ის პენსია ჩვენ წამალი არ ყოფნის. რა გავაკეთოთ პენსიონერებმა? მუშაობა არ შეგვიძლია და ავადმყოფები ვართ, რა ვქნათ? დღეს 20 ახალ კიდე 20 იქნება და ერთ კვირაში კიდე გახდება 200 და დამთავრდა ესა. ჩვენი ბედნიერება იქნება მაგით, სხვა რა. ერთი აზრი, ანუ საკმარისია 180 ლარი თქვენთვის. 180 ლარი, ადრე 9 ლარი იყო კმაროდაში ქორდანაძის პერიოდში და ეხლა 180 დაღარკმარა. სულ არ არა უბასაუც რა უღელი კატაჯობიაო. იყო დღეს ჯერ 20 ლარი და მერე კიდე დაამატებენ ალბათ. საპრეზიდენტო დაამატებენ. არ დაამატებენ. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის კიდევ დაამატებენ და ალბათ 200 ლარამდე ალბათ. პენსიის 20 ლარი რა არის? არაფერი არ არის. იმიტომ რომ რა არის? იმხლა ხარჯები, იმხლა ისა. რა შეგიძლია იყიდო, ვერაფერი ვერ კიდო უნდა და წამლები მერე, იმხლა წამლები. საოპერაციო რაღაცას გააკეთე მაინც. ვაშინ ცოტარი. ეს დაცინვა ხალხისაშვილო. როცა ხალხს უჭირს და მარტო ჩაის ფული აქვს, რომელი მადლობელს იქნება? ალბათ თავად ისე ინაწილებენ, რომ პრემიებს და რაღაცა და რაღამ საწყალ პენსიონერებზე დაუდგათ არჩევანი 50 თუ 20. ცოტა დანაპირები 50-120 იყო და. ასალი ეს. ცოტა. არაფერი არ არის, შვილო, რა არის 20 ლარი? მათხოვრებით რაცხას გადუგდებენ ხალხს, თვითონ 10 ლარიო, ახლა 20 ლარიო რა ვიცი. ცოტა არის, დაგჩვენიან. დაგჩვენიან. პარლამენტს უნდა გადახრეთ, ეგ ვიცი, კარგად იყავით.